ვერა ფერი გამიგია. ცხოვრებაში რა ხდება? ყველა ფერი წამიგია. მეგობრები მაკო. Browning-ით არ მომკვდარან ის დრეს ჩემთვის მკვდარი. Arts panjridan gada momxtaran shveniarat ari upro khshirat akhla shinva tsvimas unatrop shkhapunas shevsvat qola tavis tsvreli sazorunavshi che qola tavis navshi qola sadghats gasura qola tudeba საშოლო ლანდა წუხში მიახლოვდება მინდა თაზე ავერბინო ზვის მიქცევა ვიხილო თავში ხელი წავიშინო რაც მომხდება ვიყვირო